იმას ალექსის გადმოგცემ, რასაც არ გეტყვი სათქმელში ცხოვრებას, რის კი შევხედავ სიკვდილ სიცოცხლის მდევარად, თუ მთაწმლელობას შევძელი მე შენ დაგიბრუნ ძველვარად გრუბლებს კი ნუ ემალები გიხდება მათგან გამოსვლა, მე რომ მთის მწვერვალს დავიპყრო შენ ის იქნები რამოსვლა ვარდების ზღვაში გიხილე ლექსი გითქვენი უთქმელი ვარდებს სურნელი არა აქვს ვარდებს აქვს შენი სურნელი ხედავ რა კარი ყოფილხარ შენსკენ ტოლვა რომ დიდია შენზე მაგარი კაცი ფლეშკა ფეხებზე კიდია ეს ვარდები მოკარგულია ასეთი არ მიყიდია სულ არა მოპარულია. კიდე გვინდა. კიდე. გამიშვი. ერთი და კანზე ისე უნდა მისწრიაო, რომელა დროს ეს ბიჭუნა ისიაო, ისიაო. აიცა, ყინვას წავიკითხავ და გაგვიშვით. კაი, კაი, კი. ოღონდ წაიკითხე. აბა რას იზამს? ყინვა გამეფებულა სამყაროში, მალულად თბილისური თითები წერენ გულს და ფარულად ზალა გადარჩენისთვის. ერთი ნაპერწკალია, ერთი კოცნით მომხდარი თავგადასავალია. ზოგი მითი რეალურს, როგორ დამსგავსებია საცალფეხოდ, ხიდი გვაქვს ფართო, მხოლოდ გზებია ინტერესით. მოვკვდები იმის იქით რა ხდება ნუ თუ მართლა იწყება, ნუ თუ მართლა მთავრდება ჯოჯოხეთის ამალა. ეშმაკი რომ თაოსნობს ციდან, საცდურს გვესვრიან ყველა, ჩვენზე ნაოსნობს ანკეს, ცოდვებს აბამენ. ფოჩებიან კამფეტში, აი ასე ვცდუნდებით უჩერებელ ამბებში რა ნეტავ ცხოვრება. ბატონი თუ მონა იცი, ბედნიერება არჩევანის ქონა, მონდომებაც ბევრია. მელოდიურ გამებში ტიტანიუმს გაადნობს აფეთქება, წამებში სილამაზის თვალები იასამნის სურნელით ვერ გადავრჩები თუ ვარ ყოვლის მსურველი, მინდა სიცოცხლე. აზრები ხო მომია პოეტური ფრაზები, სადღაც გამიგონია რომ ცხოვრება მძიმეა. რომ ცხოვრება ლოდია ცაში, მაინც ანათებს ფიქრებიც, მელოდია მე რომ ხატვა შემეძლოს. ფუნჯებს კონად შევყრიდი, შევხედავდი სამყაროს ილუზიას შევქმნიდი სითბოს ფერში, სიკეთის თბილისი ტყვის გამოთქმის თვალდახუჭულ ფიქრში ხელს დავხატავდი, გამოწვდილს აურევდი მზის სხივებს, მელოდიის დინებას დავხატავდი იმ ღიმილს გული, რომ იღიმება ჩვენ ადამიანების შეგვრჩენია იერი, დავხატავდი მშიერს რომ ლუკმას უპობს, მშიერი დავხატავდი სიცივეს აღარ მინდა ატაროს მე სხეულით გავათბობ დედამიწის სამყაროს სადაც ბრძოლა წამიყვანს. ვიცი, მეც იქ მოვხვდები სიყვარულით ვიცხოვრებ არასოდეს მოვკვდები დავხატავდი რომ მინდა კვამლმა ცეცხლი აბოლოს უნთქვას მივცემ დასაწყისში და ბოლოს დავხატავდი ღვთის თვალებს. მაშინ როცა აუწყეს რომ ცოდვილმა შვილებმა ცნუნებებს რომ გაუძლეს სიხარულით თვალებზე ცრემლი გადმომივიდა ხელებს შლიდა ყვირი ვარ ღმერთო გამოგივიდა სიყვარული დიდია დავა არ ღირს ამაზე ნების ყოფით ვაჯობებთ ეშმაკს ამ ქვეყანაზე მომაშველეთ ფანქრები ვხატო გრძნობებით ყველა ფიქრთან მე მივალ თქვენ არ დაგელოდებით ითამაშოს ცნუნებამ ძლიერი ვარ ამჯერად ვერაფერსაც ვერ ვხედავ არაფრისაც არ მჯერა რადგან ხარობს სიკეთე ამ ქვეყნიურ მდევრებში სიტკბო მუდამ ამარცხებს ყინვას. მოდი მადლობა თქვენ რომ ესეთი ესეთი დასასრული ყოდა რა. ხო შენ ხარ?